ნაკანო გენერალის სტაბის უფროსი. ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის ქვედანაყოფები ლოჯისტიკის მისაღწევი საზეიმო ცერემონიაზე დაწყობილია. ლოჯისტიკის სარდლობის სტაბის უფროსი პოლკოვნიკი ზალოშვილი. გამარჯობათ ბატონებო. ანი დანაყოფი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მინდა გისურვოთ თითოეულ თქვენთაგანს წარმატება წინსვლა ასევე მინდა ვისარგებლო მომენტით დღეს ლოგისტიკის დანაყოფს აქვს იუბილე. მათი როლი არის გადამწყვეტი შეერაღებულ ძალებში, გამომდინარე იქიდან რომ ზოგადად მდგრადობის უზრუნველყოფის საქმეში ლოგისტიკის დანაყოფი არის გადამწყვეტი ფაქტორი. საბრძოლო დანაყოფების წარმატება დიდწილად დამოკიდებულია სწორედ იმაზე, თუ რამდენად დროულად სრულყოფილად მიეწოდებათ სერვისები და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ლოგისტიკის სამსახური მომავალშიც თავისი პროფესიული უნარებიდან გამომდინარე მიაწვდის სერვისებს სწორედ იმ დანიშნულებისამი, რაც ჩვენ შეერაღებულ ძალების წარმატებას უზრუნველყოფს. მინდა მიულოცო ჩვენს ლოგისტიკოსებს პროფესიული დღე, მინდა უსურვო მათ წარმატება, ასევე მინდა აღვნიშნო ყველა იმ ლოგისტიკოსის დამსახურება, რომელმაც წვლილი შეიტანეს ამ გვარეობის აღშენებლობის და განვითარების საქმეში და მოიხსენიოთ ასევე ის ჩვენი გმირები, რომელიც ამ საქმეს ემსახურებოდა და საქართველოს ერთიანობა შეეწირნენ.